Ара рар ицева сацха кайя гайге кутаиширо да ицваги портишенеблоба мара рацха икрема гё гамоцравдеба ха апа როგორ აბა მასი აბა ცხოვრება არ არის მას სხვანაირად რაღაცა იქნება რა ვიცი ბავშვი შევიყვანე ბიჭო გუშინ სამეჯრისო ცეკვაზე ალიგიე ბუხაიძესა ბიჭო ბურთხოლის ყველაფერს გებიჭები ბიჭო ქუთაისელი ბავშვი ჩაჩაჩაზე რაფერ შეიყვანე აბა ბიჭო ქუთაისელ ბავშვი არ უნდა დაივიწყოს ბიჭო ჩაჩაჩა და ქუთაისური ძიჟაპა როგორ ბიჭო ой ба არ უნდა დაიკა ჰე ჰე ბიჭო მაგი ბავშვისთვის აბა აუ კიდე ვიღალე ეს კაიასიგა ბიჭები ახა ბიჭები დავაი შეხედა ბიჭო შეხედა შეხედა ბიჭო სულ რანაირად დაგახურდება ბილტები ამდენზე მიდი ბიჭო მივყედოთ საქმე შეხედა რამ ხელა კალაპოტია გასაცხადე ბიჭო ნიგა დაგვა ბატონა დაგვასენი ახლა ერთგერს მოწევს აბა მოწევს სიგარეზე მე შეხედე და ახლა რამ ხელა მოწომილი კაცი ვინარი ვინარი ბოლო პრილიადამი და მდროზე მიდი ახლა სიგარეზე მოწევს ბიჭო ერთხელზე გაუგძლებ მე იმ სამუშაო ე ბიჭო იმუშავე და მე მოწიე მაგი მერე მაათ მეორე შეგადი ახლა და ამარ ვაშაკი კიდირო თქვა მიჭე როგექცევით ვაკაცურა თუ ადგარებს არის ნუ ნუ გახვედი საერთოდ თავზე მიჭო არ მინდა მიჭო ახლა მაგზე მეტი სიგარეტე ვიღალე შეგადექით მიჭო შეხედა ბიჭო ეს შეხედი მოლოჭილი კაცი ვინ არის ეს რა გინდა აგი ქარი არ მეიყვანო თქვენ მარტო მიმხედავ თქვა მაგრამ ზის წელიძღე ე ბიჭო დევიღალე ერთხელს მოწევ და შიო სიმბიტირე ე ბიჭო დარეგე საერთაშვილი მოდის ბიჭო 20 იქნება დროზე არა ბიჭო მისაია მოდის ბიჭო არ იქა რა კაინჯერ აბარა სამუშაო ბიჭო და ტრიალ და ე კურიოზები რა ისწავლი ამისთან ერთი გამაგებია რა რაცეზე და საგუგონია ბა რეაქცია მეხსენა ადექით ბიჭო მივხედოთ საქმეს და მერე დაისვენეთ მიდი ისვენეთ ჰე ჰე მიდი ადექ მე ისოს ბახე ბახე შეიძლება მაგრამ ნა ბულგები ფას რაშოვით რასაგე რასა ხმაური აგებს ხოლმე მე მეზობელი ვარ და რა ხდება გამაგები ეს ამაში ესაწონი კაცი ვინა? რა ხდება? ვიცი ახლა რა ესაწონი კაცი? ხო, შეგილოვა იქონია, პატარა, ველაპარაკები, ამხელა კაცი ხარ. არმე რა ხმაურია თქვა, გამარკვიე, ხმაური შემოდის და რა ხდება? რა ხდება და პორტი შენდება, პორტი გუთაისში, აგა პორტი შენდება რა? პორტი. რა ის პორტი შენდება თქვენ კარგა ხო ხარ, ცეთ? რა ის პორტი, პორტი საშენება რა შეიძლება, აგა? შე ვაფშე ისტორიისგან შორს ხარ, ხო? რაი, ამშე? გაფერამიდა ვი პორტი და არეულობა რო იყო მაგით მოხდა იგი რა ქვია არასტორი ქურდობა ამ კალაფში მომისვენი აგერ აიე შენ რო უყურებ ხო იქ ქურდის ტოლაკაცი მაგრამ ჩამევიდა იგი იასონა და წეიღო ოქრო და იგი არასტორი ქურდობა მაგის ბაო ჟემდე მოსათხოვი გვაქვს მაგი ჩვენ და გოუაზროტებელია რა ვთქვი რა გამა მე რომ მოსათხოვი გვაქვს პორტი მომინდა ხამა პორტი აგანა გეი გე უნდა დოუკვედე რასაცაგე იცი იცი ხო ბიჭო მირიგიე ხო, ბრავო ბიჭო. მეცა მაგეს აღმაშენებელმა აკადემია რო უშენა მაგი არა, საკვარისი? მოვალ მეც, მოვალ, მაგ ბარი არ დაისო, ჩემამდე თქო, მეუნები მოვალ, არა. პორტი. ხო ბიჭო, მაგრამ ერი, სი ვაფშე ბესმიდელი წავიდა, ხალხი, რა. მიხედე საქმეს და რაცა მოვალო, ხერიკე. აუ ბიჭო, დედა, მე მომკლავე, ნაკადა, ძმაო, მომკლავე, ნაკადა. ნიგა გეფიცები, აი, გეფიცები, გაცობა, დი. ეპორტი რამე მაკდონალდსი არ ქვეყობოდა ბიჭო სატრიბაჩო რამე იყოს ეპორტი ე ბიჭო მაცადე მიგა ადე ბიჭო ბებს ადე ეგი ვინა ბიჭო ე გორსალა კაცი აგანე რა ბიჭო არა ბიჭო დაუმარჯე ხო მიდი ავდგეთ ახლა ჰე და მიდი შევე კაცი მოვიდა დავისვენე ბიჭო აი დაუმარჯობა გაგიმარჯო დაუმარჯო ზამი ახლა გადაგვაყოლე ბაროვას ეგი ის არა ჯემიძო თუ რა იყო ეგ ჰე დამიდი ბიჭო ჯემიძო არა რომელი ეს ეგა მე ვარ შენ ახაბარავი? კი. ანა შენა მეთო, შენი. გამონდი ეს გადაცო. ენა ხევრაც უკარი კაცი ვინა? რა რა. რა რაგი? მეთოდი გამოდი რა გარე, შენი. საგამევიდე, ძმაო, ხო ხედა, მაგრამ ობიექტს ვერ მივატოვე, ძმაო, და ვერ დავტოვე ობიექტს, აღე პრარამი ვარ ამ ხელამ შენებლობის. აბა, შენი რა დავა სააკაცებს, ხახაბასა, გამოდი, ეწოდე, ობი ვერ მიატოვე, ეს რა იგი, ხა, ეწოდე. გამოდი, თქვენ დაისვენეთ პატარა ხან. ციგარები ძლიერ. გადამრილი იქნება. საჩი ლივსარი. საჩი. რა მინდა როგის რა ახლა ბიჭო? ფიზმოლოს მაგ თავან რაცა მუშაობას მოძამაწები ეე ეე რაცა იგანე ახლა ახლა რა მუშაობა დაგაწყები ახლა ღუზი ჩავშვება დიმუშავე ეს ბიჭო ჩავშვებიდან ასე გადავიმუშე მაგრამ როგორ ლაბარაკს ეე
აბა რა შემოგდა აბა რა გავატარე რა მამაგაზაი აბა პორტი არ გარენ ძენ პორტი რა მაგედა მოსული და მე მამუშა იმანც გემის კაპიტანად აი შე ო მე აი თელი გუჯარის წევრი და დავჩი მარტო მე და ამ ჩასაზრდილად გაწეულ ქალაქში მაგრამ მარტო გემის კაპიტანი ვიცა არა კაპიტანი გემი აი შეგერაცხალე რა იქნება ჩემი ზანკე მე მომის აკარა ათას უბრალოდ ყავს ზედა კაცი ვერ და გამუშა გემის კაპიტანი რა ის გემის კაპიტანი თუ ძმახარ გემი მოსმო მომაზელი რა ის რაი ვეი რა მოგაძებნი ოიო ბიჭო მიხედე შეკეთე მიდი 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 მიხედე საქმე ზადაიქე ბიჭო ზადაიქე ბიჭო სამელი კაცი ვინა რა უნდა გეკაცე გაათლებული კაცი ჩახა სიმონა აგე ვავშევდი კროსვორდს. მე ნე ზუნა ციტლება მის ხახაში გაათლებული კაცი ჩახარდა. შეხედე აგე გემის გასაჩერებელი ატრიბუტი 400 ლარს ლაც. გუზა. ხოდა შეგიოდა ფიზიკა გუზა თქვენ. რა ის პორტი მაგრამ ამაგეა. ადი ბიჭო. ადი რა ჩემი. ადი ბიჭო. აი ლეგაზე. ადი ბიჭო ჩემი ხედა ბიჭო. ახალა გიყურებდი თურამე მეთქი გადმევეს შემი ხარიო აბა ასოკეთე მაგრამ ადეკეთე ბიჭო ფეხზე ახლა აა ეს ერთი ღერი მოგა ფეხზე ბიჭო შე ფილტვები გაგძო ფეროსტრუბები ადეკეთე ფეხზე რა ვერ გავ ადეკეთე ბიჭო ფეხზე მიკედა ბიჭო სამასვერე ადეკეთე ბიჭო ადეკი შე დაგასვერე მე სადაც საჭირო დავაი დავაი შევესიეთ ახ შევედით ე წყალში მიდი მიყედე საქმე ობიზმინე, რასაც ვაკეთებ, ხო იცი? აა, სიტყვა არ დაივიწყო, მაგრამ ხო იცი, კალაპოტი უნდა გავაღრმავოთ და უკვე ძევით. მაგალზე მაგ დაფიქრი მე, წუხე. მე ვიფიქრე მე პორტი მეთქი რა. შენეს საფიჩქიაზე რო გამიყვანენ, ხო წყალწითელს და შეუერთებ, ხო ბიჭო? იქანე ხალხი არის ხო, რა? ჭკვიანი. აბა, ძევია, შტერი ხარ ახარ, ვეი, ეჯეჯე. შერაგინა მე მოგზმინე ლეკაჩხიაზე დაგინა ბიჭო საფიჩქეზე რო პორტმა და გემაგეიაროს იგინა მეკობრეებს დააკავებ შენ ხო ჩავა მარტო ჩოჩი ვაი ყაზიდელა ო რაცხა ვერ გავხვალე ბიჭო რაცხა დაბერდი მიდი მიდი ბიჭო მიდი ადე ადე ფეხზე გამარჯობათ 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 ბიჭო ბიჭო ძალის გულტება როგორ ახარ გამარჯობათ გამარჯობათ როგორ მიმდინარეობს აბა საქმეები პორტის შეთავლობის კი ბატონო ყველაფერი კარგად არის ყველაფერი მიდის გეგმით გათვალისწინებული. რა არის ეს მუშაო? კი ბატონო, ანუ ვერ გავიდე. ანუ როგორც სახელია ისე მიდის საქმე. მიდის სპორტულად. ვერ გავიდე, ვერ გავიდე. ანუ სპორტულად მიდის, რა ვქნა გენაცვალ ქვას. კაი ბატონო, კაი ბატონო, მისმინე ხარ ახლა. ხა ხა ჩვენ ვერტახავდა. მისმინე. საპორტში წავიდე სოცე. ეხა როდის მორჩები? ერთად ბიჭები გასწინდება. როდის მორჩებით შედებლობას ახლა პორტის ამბავს? შედებლობას დაახლოებით 2072 წელს დავამთავრე. რა ამბავია კაცო, ეგ ძალიან გაწელილი არ არის? რა ვქნა გენაცვალე, ბულდოზერი ჩვენ ამ ხავს და ექსკავატორი და დაყვენული ბიჭები, რასაც კირკით შრომობენ? არ სიგარეტს ეძებენ, დიხადი არ უარ განსეს. კიდევ ეწევა, კიდევ ეწევა ეს. კი ბატონო, აბა რა პრობლემები ხო? კი ბატონო, ესე რა მინდა რო გითხრათ ახლა, ბოდიში ერთი აქეთ აგერ მივალ აგერ აგიხსნით ახლა ვიახ რა ხდება. ესე რა მინდა რო გთხოვოთ რა? ამ იმას ვაღრმავებთ ახლა კალაპოტს, მაგრამ წყალი არ არის საკმარისი რა. მომისმინეთ? წყალი. როგორ გავაკეთოთ ახლა? ცოტა დაღმართი გაუშვათ. ფოთიდან გამოუშვათ დაღმართი, რომ შავი ზღვა შემოვიდეს, აქ და პრობლემები აღმოვიქვას, ხო? შავლებს, შავი ზღვა შემოვა ქუთაისში. აა, ანუ ის შავი ზღვა აქეთ შემოვიდა. კი ბატონო. ავიჯო კაცი. აი ადამიანი. აი, მაგას გეუბნებოდი მე მას დამიჯერე? ხო, რა მინდა რო გითხრათ, კიდე ესე იგი. ეგ გასაგებია და გემები გავაკეთე პრუჟინიან. პრუჟინიან რატო კაცო? პრუჟინიან გემები მოძრავი, ნუ 6 გესი არ იმაზე, რა ქვია, რიოზე და გეს ხوار დავანგრევ. მიადგება ამ გესი და პაუ პაუ მაგას ახლა არ დავიგებდი ხო ასე გადავწყვეტ. რა შეეხება ინფრასტრუქტურას აქ როგორ მსხოვეთ? შადრევანი გაკეთება, აიეტი მეფი აიეტი რო იყო. იმის დროს მაშინ ახლა ეს სამი შადრევანი აქეთ რძემოდიოდა ღვინო და ზეთი. ჩვენ თანამედროვეს გავაკეთებთ, აგეთ ვისკი წამოვა, შუაში ვანილი შეიკიდა, იქეთ მანქანის ზეთი. გადასარევი 1040-ზე გადასარევი პოლუსიტეტი რა რაც არ ხადავდა 100-მდე გარბერია ყველა მანქანა ძალიან აფიატი იყო პოლუსიტეტი რაც მე ისაა იმიტომ რომ მანქანა შეიძლება არცხელი უნდა იყოს ან არცხელი იმიტომ ახლა მაგრამ შევარში ყველა ხადავდა ესე ბატონო ჩემო ახლა ეპორტი კი აკაი მაგრამ
ანეკდოტა დადის ხალხში უკვე იმპორტის ამბავი იგი ქუთაისი ხო ხტები და ახლა ეს იგი ანეკდოტი გავრცელა ისო ჩიჩიგია შეუნებიან ისო ღუზა ჩოუში ვიდო ხო და რა ღუზა 25-იო რა ის 25-იო აბა რა ის ღუზა ჩოუში აბა მერი ოქრო მისმინე გავიქეთ ცოტა მე ახალ პროექტებზე ვმუშაობ და კი მემზადი საერთოდ მომიკიდე მიდი ხალი დაუკრია თუ არა დაგხოცავს იყოს. გები შემოვიდა პორტში, შემოვიდა. გამარჯობა, მეგობრებო. გამარჯობა, ძალიან. აბა! ბათუმი პატი ქუთაისი გები ჩამოდგა. ჩასვლები ჩადი დაოსავი ამაზი. ეძე ბიჭო, გუგარ მოგარცა. ამდე ხალხი ჩამოუყანია. აბა! ამა ხარ იგივე? კი, კი, ამოვიდა უკვე. აია, ხაიცე ბიჭო, უნდა მოვატრიალო. ედება აქ, სკერი ედება. მოთხარეთ კიდე. ვაფართო. აფართო. აბა! თუ ამოხოდი გზავრები წავედი სულელა. საწავი გამომელა, მაგრამ არა უშავს. ზურგის ქარია, ჩვენი დამხმარე. ზურგის ქარია, ნუ. აბა! შოუმა ქრი. საიდა ნუ ბერა. აბა რა ზურგია? სიდა, სისმის ანგელოსა სიმღერა და და აფართოვე დახარ. აბა რა. ედება, სკერი. სიდან რარარი რარარი რარარი. რარარი რა. და დროზე მიდი, მიდი, მიდი შევეცი. შევეცი, ბიჭო, შევეცი. შევეცი, წავიდე, წავიდა. ჰე. ვიხე ძია პატრონი მყავს, იგი კი არა ვარ, მოდი აქანე დროზე, ხენი რა. ერთი წუთი, ერთი. ალო. დიახ. გისმეთ პატივცემულო. ახდება ბატონობა. ახლა კაცო ამას კაი კაი გენაცო ჰე გავიდე ხა ვინ არის რა ამას შეწყვიტეთ სამუშაო პორტი აღარ კეთება ჯერ სათაფლიაზე მივდივართ კოსმოდრომს ვაკეთებთ ჰე ადა ა ბიჭო იდე ა ბიჭო ბაკა ტივი ა ბიჭო გამოიე გამოიქა ამას ის არა რა პრობლემა ადა პრობლემა ადა მოცამილი კარენა ერიკო ამერიკა ბარი მაგრამ ხო კაჩკა გამოიყვა ჩემი კაცო დრომი კაჩკა გარე